ნანიკო ხაზარაძესთან და ლევან მათეთაშვილთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ქირურგიის უმაღლესი სტანდარტი, ფემტოლაზერი და სრული ციფრული მიკროსკოპი არტევო 800. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯში. ტელეფონი 2 133 133. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ რადიოს ორი ოჯახი. რა თქმა უნდა და აუცილებლად უნდა უთხრა ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, არ ვიცი, ალბათ ნაწილი მანქანაში საჩუქრია და იქიდან გვისვეს ნაწილს კომპიუტერია გახსნილი, ნაწილი ტელეფონი, ნაწილი კი ტელევიზორშიც კი გვიყურებს. 105 და 9 ეს არის ჩვენი სახლი, სადაც ასე ოჯახურად მასპინძლობთ ოჯახს. მე კიდევ ერთხელ წარვადგენ ჩვენ სტუმრებს, ხატია მოისტრაფიშვილი ჟურნალისტი და მიხეილ ჭკუასელი, ბიზნესმენი, ის აღარ არის დაკავშირებული თავის საქმიანობით სახელმწიფოსთან, მაქვს თავისი ბიზნესი და თავის პატრონია, მოდი ესე ვთქვათ. და ამ შემთხვევაში დიდი ოჯახისაც. მოგესალმებით. გამარჯობა და დიდი მადლობა მოწვევისთვის და მასპინძლობისთვის თქვენ სახლში. თქვენ მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიყვარს ეს რადიო, იმიტომ რომ თვლი რომ ჩემი სახლიც არის, დიდხანს ვიმუშავე ამ რადიოში და ისეთ სენტიმენტები მაქვს, რომ ეხა მიხარია რომ აქ ისე სულ ვიძახი, თემას გადავუხო ცოტა ხნით. მე ძალიან ბევრ ადგილას მიმუშავია, მე მგონი ყველა ტელევიზიაში და ვფიქრობ, რომ რადიო და განსაკუთრებით ეს ჩემი რადიო არის რაღაცა ჩემთვის სახლი. ეს არის სახლი 105 და 9. თავს მართლა ესე გქონდა, ყველა მიყვარს, აქ ვინც არის. ახლა ოჯახი, ჩვენი რეალური. უსმენდით ჩვენს წარდგენას, ხო? კი. კარგი იყო, რამე გამოვტოვეთ, რაღაცა უტრირებული იყო თუ? ჩემი აზრით არა, ისედაც ისტორიულადაც არასწორი. 2002 წელს მე ფინანსთა მინისტრი აღარ ვიყავი. 2002 წელს მე ვიყავი უკვე წამოსული სახელმწიფო სამსახურიდან საკმაოდ დიდი. 1998 წლის 14 ნოემბერს დავტოვე ჩემი ნებით, ჩემი განცხადებით და იმის შემდეგ რომ გითხრათ რომ რაიმე სურვილი გამაჩნია სახელმწიფო სამსახურის გენერალების მოგატყუებთ არა. ფაქტი სახეზე რომ დიდი ხანია სახელმწიფო სამსახურში აღარ ხართ, ბოდიში 4 წელი მოვამატეთ ის რაც არ უნდა გაგვეკეთებინა. სამძიმე 4 წელი იქნებოდა რომ მოგემატებინათ თუ თავს. ბოდიში მოხდილია. ახლა რაც შეეხება თქვენს ურთიერთობას, სიყვარულს, მთელი 20 წელია ერთად ხართ, ხო? და ეს 20 წელი არ არის პატარა დრო ჯურის წერიდან, მაგრამ თქვენ ბევრი თარიღი გაქვთ, როგორც ვიცით, ერთი გაცნობის, ერთი ჯურის წერის, ერთი ხელმოწერის, კიდე ძალიან ბევრი ოჯახური თარიღები გვაქვს. კიდე რა ეს სამი შეგვიძლია რომ თქვა. ხო, ლაპარაკეთ სამბუბლიგზე, გაცნობა, ჯურისწერა და ხელმოწერა. ერთი იმითი რომ გამოვიდეთ, კითხვა, რამდენი ხანია ერთად ხართ, რა თარიღს დაასახელებდით? არა, ერთად ყოფნასა და გაცნობას შორის, ის მართლა ის იყო, პარლამენტში რომ დაინახეთ, კანცელარიაში და ხო, სხვა შორის არაფერი არ გითხოვს, ხა გოგონას არ მოეწონა ვაჟბატონიო და მე მომეწონა თუ არა, არ გაინტერესებთ რომ მკითხოთ, ხა თავიდანვე არ ყოფილა ხა ეს აქტუალობა რომ გინდა თუ არა ერთი კითხვა, თუ კი ერთმანეთი არ მოგეწონათ, აი ვის დაამახსოვრდა მაშინ რომ ჩვენ ერთმანეთი კაცო კანცელარიაში არ ვნახეთ, თუ არ მიიქციეთ ერთმანეთის ყურადღება, რატო დაგამახსოვრდათ? ქიმია არ ყოფილა იმ მომენტში, მაგრამ ერთმანეთი დაინახეთ. ზუსტად ეს იყო ეს მიუღებლობის მომენტი, ისე გამაღიზიანებლად გამოიყურა, ისე გამაღიზიანებლად იყურებოდა რომ არანაირი სურვილი, მაგრამ მეორჯერ რომ მივედი, ისევ ჩვენ გვერდით იჯდა, მე კიდე მივედი და კიდე ჩვენ გვერდით იჯდა და ესე. სინამდვილეში მიშა ამბობს, რომ ჩემი გამაღიზიანება იმან კი არ გამოიწვია, რომ მე არ მომწონდა ამ ტიპის მამაკაცები 24 წლის ასაკში ხალხით და ბიჯაკით. შენ გაგაღიზიანა იმან. როგორი ტიპის მამაკაცები მოგწონდა? მაშინ ვიყავი 24 წლის და რაღაცა ჯინსი კედი მაიკა, რაც ასაკობრივად იმაცვია, ხო, ეხაც ესეთ მამაკაცებს ვანიჭებ, ამიტომაც გამოვაწყო ეს მალევე. და შენ გაგაღიზიანა იმან, რომ ჩემი ყურადღება ვერ მიიქციეო. ეს არის მიშას ვერსია. შეიძლება ისე, ხლა მე ვიტყვი რომ შეიძლება. მოიცა, მე გავიხსენებ რას, იცი, რომ მიშა თვითონ თავად იქცეოდა ძალიან ბევრი ქალბატონის ყურადღებას იმ დროს და პირიქით, ორი რაღაცნაირი ადამიანი, რომელიც განებივრებული იყავით საპირისპირო სქესის ყურადღებით. ასე იყო? კი ბატონო. და ალბათ კი ბატონო, რატო არა, ვერ ნუ მე მახსოვს ეს ცხადად. და ალბათ ძალიან გამაღიზიანებელი იყო, რომ ამდენი ქალის ყურადღება მიშასკენ არ და უცებ ხატიამ ყურადღება არ მიაქცია, ეგ იყო? შეიძლება. ხო, მაგრამ მიშას თუ არ უნდა და ყურადღება ხატიას მიექცია,
შესაბამისად არც იმაზე არ დაწყდებოდა გული რო არ მიაქცია. კაი, ნუ როგორც მოხდა იყო ასე, ისინი მოკლედ ერთშენიერ დღეს აღმოვაჩინეთ, რომ საინტერესოები ვიყავით ერთმანეთისთვის. ეს ნამდვილად მოხდა. ხო და ეს ჩემი აზრით ყველაზე მთავარი მომენტი ეგ არის. რომ იყო საინტერესო. რა ეხლა ჩვენ ხო საუბრობთ, ესე ოჯახურად ვხედავთ და საუბრობთ. ერთი კითხვა, მაგ დროს იგეგმება უკვე რაღაც მომავალი, აი მაინტერესებს თქვენგან, იმიტომ რომ მე ჩემი ხედვა მაქვს ურთიერთობებში. აი მაგ დროს რომ ერთმანეთისთვის საინტერესო ნანიკო პირობითად არის ჩემთვის საინტერესო. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ მე ნანიკოსთან დავაკავშირებ ჩემ დარჩენილ ცხოვრებას, თუ მოდი ვნახოთ, აი ესე დაიწყეთ ურთიერთობა? არა, მოდი ვნახოთ არ ყოფილა. რეალურად თითქოს მეგობრობით დავიწყეთ და აი ამ მეგობრობაში მე რაღაც გაჩნდა ეს ქიმია, რასაც ეძახიან. არა, მეგობრობით დავიწყეთ. მეგობრობით დავიწყეთ, კი ბატონო, ნამდვილად ესე იყო. არაფრის დაგეგმა არ დაგვიწყია თავიდან, მაგრამ მე ამ მეგობრობიდან რაღაცა მომენტში არის ხოლმე ის აფეთქება, როდესაც უკვე იმიტომ რომ ხო ამის გარეშე ვერც ქიმია ვერ მოხდება, იქ უნდა იგრძნო თავი თავისუფლად და ისე უნდა იგრძნო თავი, როგორც შენ გინდა და იგივე უნდა მიიღო და უნდა ეცადო რომ რასაც მიიღებ 10 იმდენი გასცე, რომ მე იგივე უკან დაგიბრუნდეს, მოკლედ ეს ისეთი მომენტებია, რომელიც თავიდანვე გაცნობიერებული გქონდათ, რომ არა, ეს არ ქონდა, ეს რომ გაცნობიერებული რომ ქონდეს, მაშინ არ იარსებებს ის აფეთქება, რომელიც ეხა უცებ აღმოჩნდები ისეთ ოკეანეში, რომ არც გიფიქრია იქ და ეხა შენ თუ იფიქრე რომ ამ ოკეანეში უნდა შეცურო, მე იქ დაიწყებ რამ სიღრმეა, იგრამდე ხანი უნდა დავჭე, მე ყოფა ძალა თუ არა და მე შიშები იწყება და მე იმაშვებინა. როცა აღმოჩნდები იმ ოკეანეში, მე უკვე ვეღარსად ვეღარ მიდიხარ და მე უკვე აგძელებ ამას. აი მეორე გამოცდა ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი იწყება მაშინ ჩემი აზრით. როდესაც უკვე გადაწყვეტილებას მიიღებ შენ და იცი რომ ის გადაწყვეტილება შენთვის საინტერესო ადამიანს და საყვარელ ადამიანსაც მიღებული აქვს და მე იწყებ უკვე რაღაცების დაგეგმვას. ეს დაგეგმვა ყველაზე რთული და ისეთი მომენტია, იმიტომ რომ ამ დროს იწყება უკაცრავად ხახუნი რა, მე ესეთი მინდა, მე ისეთი მინდა, მე ეს მინდა, მე ეს მინდა, მე ესე გავაკეთებ, მე ისე გავაკეთებ. ეს პირველი სერიოზული გამოცდა არის, რომ მომენტშიაც ხდება ხოლმე ესეთი დაძაბულობა და სტრესი არის და რაღაც მინდა დავამატო. ნუ ეხლა მე არა მაქვს, როგორც ჩანს მე არა ვარ ესეთი ტიპაჟი. ალბათ არსებობს ერთი ნახვით შეყვარება, მაგრამ ჩემთვის ალბათ ეს შეუძლებელი იქნებოდა, იმიტომ რომ მე ადამიანი მხოლოდ გარეგნობით ჩემთვის ეს არ არის საინტერესო. აი, როდესაც ადამიანი იწყებს საუბარს, ჩემი ინტერესი უკვე მერე ჩდება. თუ მე დავინახე, რომ ეს ადამიანი ჩემთვის საინტერესოა, მე შემიძლია რაღაც მისგან მივიღო, ეხლა არ არის ლაპარაკი რაღაცა კონკრეტულ თემაზე. ზოგადად მასთან საუბარი ჩემთვის არის საინტერესო. შეიძლება ყურადღებითაც კი არ უსმინო, მაგრამ აი რაღაც მოდის ის ხო რაც ნიშნავს გააჩნდა. აი, უცებ დავინახე და გავგიჟდი, ესეთი რამე არ ყოფილა ჩემ ცხოვრებაში. ჩემთვის სიყვარული ცი რა არის? არა, დაგინახე შემიყვარდი, არამედ სიყვარული არის ურთიერთობა, დრო და გამოცდილება, რომელიც გავსებს ნელ-ნელა და მე ვხვდები, რომ ნუ ეს ის არის. შეივსე და აი გაჩნდა სიყვარული. ანუ ცარიელ ადგილზე მგონია რომ სიყვარული ვერ ჩნდება. მეგობრობაშიც ასე ვარ. კი. ძალიან მიყვარს ლამაზი ადამიანები. მაგრამ აი ეს არის ჩემთვის რაღაცა ესთეტიკა მომწონს. მაგრამ თუ მე მასთან უნდა რაღაცა ჩემს და მას შორის ზაფი უნდა გაებას, ის უნდა გახდეს ჩემთვის საინტერესო. ეს აუცილებელია. არის ხო რაღაც ეტაპი არის, აი ვნების ეტაპი, მოდი აი ეს დავარქვა. ნუ ეს გარდაუვალია მაგის გარეშე. ხო და რომელსაც ნუ აი ისე შესვამ რომ არ გაჩერდები, არ მოიხდა. იმის მერე царელი ჯიქ აღარ უნდა დაგხვდეს, მიხვდი, იმიტომ რომ მე იქ ვეღარაფერს არა თუ ხარ სავსე, თუ არ არის, ან იმ მომენტში იმ ადამიანისთვის არ ახარ, იმას ვერ შეავსებ. ციგნების კითხვით ხო ვერ მოტრიალდები და იმ პერსონაჟების გარჩევას ხوار დაიწყებ და ამიტომ მე უკვე იწყება რომ ეს ჩიქა სულ უნდა იყოს სავსე, ნახევრად მაინც. მაგრამ უყურე აი 20 წელი გავიდა ხო, მე არ ვიცი. იძულება თავისთავად და ამას სიხარულით უნდა აკეთებდე და ამით არ უნდა იღლებოდე, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი წყვილი მინახავს, რომელსაც გონია რომ ეს ყოფილი უნდა მოდიოდეს ისე და რაღაც ეტაპზე ხვდებია რომ აღარ მოდის, იმიტომ რომ თვითონ არაფერს არ აკეთებენ. ჩემი აზრით, ყვავილი ვერ გაიხარებს თუ მას პერმანენტულად წყალი არ დაასხი. და ურთიერთობას აი პირველი ხახუნიო რო თქვი, ალბათ მან გაჩნდა უკვე აუცილებლობა რომ ეს ხახუნი
რბილი ყოფილიყო და ორივესთვის ცხოვრება ხო ანუ შენს გადის მეტად გჭირდება ძალისხმევა იმიტომ რომ ისე არ არის ხო ყველა ოჯახში ხო ოჯახი ხარ თქვენს და პრობლემაც არის გულისწყეტაც არის კივილიც არის ყველაფერი არის მაგრამ თუ ეს ადამიანი შენთვის ღირებულია მე ასეთი ადამიანის თუ შემიძლია რაღაცეებზე თვალი დავხვი აი თუ ვერ ხუჭავ თვალს ესე იგი ის აღარ არის ჩემთვის ფასეული ადამიანი აი ნახე თანხმედრაში არ მოდის თქვენს ფასეულობებთან ეს პირველია ეს ანუ თუ ღირებულებითი კავშირი არ და თუ როგორ არის მათემატიკურად ხო y x და z ხო ამ სივრცეში 1/4-ში თუ არ აღმოჩნდი ხო არა იდენტურობაც სულია ხო მაშინ ვერ გაიგებ რა სხვადასხვა მხარესა ხარ და ისეთი მომენტია ეხაც ბევრს გამაცობთ კაცო ისე კი არ არის რომ ყველაფერზე ერთნაირი შეხედულება რაღაცა ეხა წინააღმდეგობაში ვართ და ხანდახან ტელევიზორით ბევრი გვაქვს რომ ის რასაც ეს ყურებს მე იმას არ უყურებ და წავალ და სხვაგან გადავხმარ ეხა ისეთი მომენტია მაგრამ ამბობენ რომ როცა ლაპარაკი წყდება წყვილს შორის იქ თავდება ურთიერთობა და ჯობია კამათი ვიდრე გაჩუმება კი ბატონო ეს არის ყველაზე მთავარი მომენტი ანუ როდესაც აღარ ლაპარაკობ, როდესაც აღარ უყურებ, როდესაც იქ მერე უკვე იწყებს ბევრი რაღაცებს იცარიელე და რაღაცები დაგროვება. თუმცა ვეღარ ივსება ძალისხმევა შეიძლება რაღაცები გააკეთო სპეციალურად, მაგრამ ეს უკვე წვალება. ეს არ არის სიყვარული. ხო. აი ყურე 20 წელი გავიდა. გაიარა იმ ვნებამ, გაიარა რაღაც ქარტეხილებმა, შეიძლება ორივეს გული ძალიან ბევრჯერ დაგწყვეტიათ. ერთმანეთის გამო გიწყენინებიათ. ანუ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი არის ალბათ გაძლიერება იმ რაღაცა პატარა გუნდის, რომელიც აი მოდის ამასობაში შვილი, რომელიც ყველაზე ძალიან ლამაზია და ყველაზე მეტად გიყვართ. ანუ იზრდებით ხო თქვენ რაღაცნაირად და ეს ზრდის თქვენ სიყვარულს და რამას ალბათ გადაგადგმენათ ის ნაბიჯი, რომ კიდევ ერთხელ ცოლად მოიყვანეთ, თუ კიდევ ერთხელ გაყევით ცოლად, ხო? რა იყო ეს? რატომ მოაწერეთ ხელი უცებ ასე? რამდენი წლის თავზე? 19 წლის თავზე კიდე რა მოგაწერინათ ხელი რა სად გაჩნდა ამის აუცილებლობა რეალურად არა აუცილებლობა არანაირად არ გაჩნდა მაგრამ მაგარია ძალიან მძიმე პერიოდი მქონდა შაშან ზაფხულში და ჩვენმა მეგობრებმა მიშას მეგობრებმა და ჩემმა მეგობრებმა ესეთი რაღაცა სიურპრიზი მოგვიწყვეს ეს ყველაფერი დაორგანიზეს არ ვიცოდით და ძალიან ეხლაც მინდა მათ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმიტომ რომ რაღაც არაჩვეულებრივი დღე გაჩნდა ჩემ ცხოვრებაში და თარიღი, რომელსაც ასევე მიემატა იმ თარიღებს, რომელსაც პერმანენტულად აღნიშნეთ. ძალიან სასაცილო იყო, ყველა იყო ქორწილში გამოწყობილი და მე და მიშა ვიყავით პლაჟის ფორმაში. არა, საჭირო ჯვრისერის დროსაც დიდად განსხვავებული ფორმებით არ ვიყავით ისე, მაგრამ საინტერესო იყო ის, რომ ჩავით, ხო ჩამოდიხართ ამ ბათუმში, ანუ კორონას პერიოდია, პირველად გავიხსენით, რომ ხო ჩამოდიხართ, და შევიყარეთ ის მეგობრები, რომლებიც ყოველთვის ერთად ვართ და სულ ერთად ვართ რა. ჩავედით და ყველაფერს აქვს რაღაცა თავისი შეზღუდვა იქ რაღაცა ჩაწერით უნდა მოხდე იქ რიგი უნდა დაიკავო მარტივ ამბავი ხო არ არის ხა მართლა ხელს აწერ რა ესეთი რეგისტრაცია ჭირდება ამას ყველაფერი მე თან ამის გარდა რაღაც საქმეები მქონდა დაგეგმილი გურიაში და რაღაცაში და მოკლედ რიგიც დავხვდა რომ რიგი უნდა წავსულიყავით და წავედით ხელვაჩაურში წავედით და ხელვაჩაურის მაჩის ბიუროში დავარეგისტრირეთ ეს ხელისხმა მე იქ რაღაც შეხვედრები მქონდა იმ შეხვედრაზე ვინც უნდა ჩამოსულიყო იმან დამირეკა რომ მე არ შემიძლია ვერ ჩამოვალო და ამიტომ ხوانო თურმე ამანაც იცის ანუ ყველა ვიცით თქვენს გარდა ყველა ვიცოდა ჩვენს გარდა რა და საბოლოო ჯამში ისე აღმოჩნდა რომ ყველანაირ წესების დაცვით სულ ვიყავით რამდენი შემთხვევით აღმოჩნდა დედა ჩემი ბათუმში სრულიად შემთხვევით და კიდე კაი აბსოლუტურად შემთხვევით ის ნამდვილად დამთხვევა იყო და კიდე კაი რომ დამთხვევა იყო იმიტომ რომ რო არ დასწრებოდა ამას ესე იგი კიდე ის ხო მამა ჩემს დღემდე არ ჯერა რომ მან არ იცოდა და მოკლედ მთელი ამბავი იყო სულ ვიყავით 12 კაცი რა მაგარია გამაგარია ანუ რიგით მე რამდენად გამოდის ეს ერთი გაცნობა ჯვრისერა თქვენ ახსენეთ რომ არ ვიყავი კარგად რთული პერიოდი მქონდაო და აი ზუსტად ამ აქტმა ხელმოწერამ გამოგიყვანათ მაგ მდგომარეობიდან? იმდენად აი ისეთი დღე მომიწყვეს, რომ აი რაღაცნაირად ზეიმი იყო ხო და
ეს ზეიმისთვის უმზად არის, კაცო, მაგ ზეიმს გამოყავს ნებისმიერ ზეიმს. ნებისმიერ ზეიმს ეს აღიქვამს როგორც ზეიმს და როგორც სავალდებულო მის ცხოვრებაში, კაცო, ეს. როგორც სავალდებულო მის ცხოვრებაში. აბა რა, კვირაში მინიმუმ ქალბატონი სჭირდებათ. რა თქმა უნდა, კი ბატონო, მაგრამ ხო, ნუ, კი ბატონო. სად არის 128 ვარდი, რომელიც დაფირდი რომ ყოველ წელს იქნება? ის 128 ვარდი იყო, იმიტომ რომ გახდა 28 წლის. ხო და ეხა ყოველ წელიწადს რომ მოუმატო, ყოველ წელს ხო და ნუ შეეკითხე, იმიტომ რომ ყოველ წელიწადს ეხა ეს ვარდი რომ მოუმატო, ხო. ხო ეწყინება ადამიანს, არა და რაღაც ჯობია სხვანაირად. სხვანაირად ხო გიწყობს ძალიან ბევრ დღესასწაულს. და ერთხელ მითხრა ძალიან მაგარი ამბავი, რომ ესა რა ქვია, მე მიყვარს ხოლმე რაღაც კარგი პოსტის დაწერა ლამაზი, რომ მოეფერები ადამიანს და მართლა გულწრფელად გამოხატავ იმას, რასაც გზნობ ეხა თუ ხელოვნურად ეხა ამას ვერ დაწერ რა. ხო, აქ თუ არ გიჩქებს ვერ დაწერ. სოციალური აქტიურობაც ხო, ისე ვერ დაწერ რა. ხო და მორიგი, ანუ აი ამ 28 ვარდის შემდეგ ერთ-ერთი პირველი სოციალური რაღაცა იყო და დაუწერა ეს ტესტი, პოსტი და დავდე და იქვე მიმიწერა რომ იქნებაო პოსტს გასცდეო. გამიგე ანუ ხო წარმოგიდგენია ხა ესე არ იყო სოციალური დღესწაული და იქნება პოსტს გასცდეო და იმის შემდეგ მე არ მახსოვს 14 იანვარს საღამოთი რომ ეს თავის დაბადების დღეს სახლში თბილისში ხე ყოველთვის ხდებოდით ხოლმე ნუ ეხა ბოლო წელია ხო ეხა და მე ყოველთვის უგრძელდებოდა ხოლმე დაბადების დღე მინიმუმ 3 საათით ხო იმიტომ რომ იქ რომ მიფრინავ იქ 3 საათით და მე 30 წლის რომ უნდა გამხდარიყო 28-დან 30 წლის მე ვთხარი რომ კიდე უფრო მაგრად გაგიხანგრძლივებ მეთქი 1-9 მაგრამ არ გამოვიდა იმიტომ რომ კოვიდი იყო და ესე იგი მე ძალიან მომწონს რაც ვიცი მხიარულად ცხოვრობთ მხიარულად არ ნიშნავს რომ თქვენ არ გაქვთ თქვენი სევდა თქვენი საფიქრალი მაგრამ სულ ცდილობს ბატონი მიხეილი რაც ვიცი რომ გაალამაზოს ცხოვრება რომელიც ეკუთვნის ხატიას და ეს ძალიან მომწონს რომ მას ეკუთვნის ძალიან იცი რა მიშლისნერო ყველაზე ძალიან რომ ჩვენი სახლი თაცარიელდა და სახში სტუმრები ვერ მოდიან. აი ამაზე რა მემართე იმ იმაში ჩვენ რო გადავედით იმ სახლში ხო ის დიდი ოთახი გვაქვს ერთი რომელიც ნელ-ნელა მერე ნახატებით შევავსე და კარგი აი სასი მე თვითონ მიხარია იქ შესაძლოა იქ მარტო არ შემიძლია ყოფნა იქ უნდა იყოს ადამიანები უნდა იყვნენ ხმაური უნდა იყოს სიმღერა უნდა იყოს და რაღაცა და რამდენი ხანია იმ სახლში ხართ რომელიც ახლაც არია 2010 წლის 19 აგვისტოს ვაკურთხეთ სახლი ანუ ფერიცვალებას და იქ გადავედით ანუ დაახლოებით 10 წელი იმ სახლში იყო გიტარა და ჩქარიტაში ხო იქამდე წინასახლში ანუ თქვენთვის სახლი რა არის? თქვენ ახლა ხართ გადაცემაში რომელსაც ქვია სახლი 105 და 9. თქვენი სახლი რა არის? ყველაფერი. სახლი არის ყველაფერი მეგობრები, ერთად გატარებული დღეები, რომელიც მე გვასულდგმულებს, გვაცოცხლებს ის მოგონებები და შემდეგ ღონისძიებამდე ასე. აი მე არ მახსოვს მე თაწმინდიდან რეალურად მიშა ძალიან უყვარს რაღაცნაირად ფესვების გადგმა და რაღაც დისკომფორტს უქმნის რაღაცა ცვლილებები, იმიტომ რომ ამ ცვლილებებისთვის რაღაცა უნდა გააკეთო, ხო ფაქტია, მაგალითად ამ სახლის რემონტი რო გავაკეთე, გადმოვიდა მიშა. ანუ შენ გააკეთე და მიშა გადმოვიდა. რაღაცებისკენ მიშა მოვიდა და მუშამ კარი არ გაუღო, შენ არ ვიცი. ვინახარო გენაცვალეო. და თაწმინდიდან რატო გამოფხიზლდა? ნუ თაწმინდის სახლები კოჭებზე ორსართულიანი. და ბოლოს ზანზარებდა, ვეღარ იტევდა, ნუ ახლა ხალხს და თან აი ამ რაღაცა რაოდენობის ადამიანებს და ერთ-ერთმა ამისმა მეგობრ გია პირადაში მოუთხა რომ ან სახლი გამოცვალეო, ან სადმე სხვაგან გადაიხადე შენი დღეები, იმიტომ რომ ყაყალებდა. მე არ მახსოვს ბოლოს რესტორანში ჩემი დაბადების დღე როდის გადავიხადე. სულ სახლი. ხო, ანუ სულ სახლი, ერთადერთი აი ეს კოვიდის გამო, ნუ ვერ შევიკრიბეთ რა. დიდი იმედი მაქვს წელს გადაიხადე. კახეთში ორი კაცი აი მე და ხატია ეხაც ესე იყო. ნუ დარწმუნებული არ მომავალ წელს არ იქნება, მაგრამ დაუბრუნდეთ სახლს, სადაც ამდენი წელი იხდი დაბადების დღეს. კაი კულინარია? ვინ? ხო, ხატია რა ასლაპარაკო სამზარეულოდან არ გამოდის დილიდან რო შევა, ინდერამეს აკეთებს რას ამბობ რო გასაგები. არ მქონია საშუალება, იმიტომ რომ სამსახურიდან დედა ჩემი იყო სულ. მეთქი სამსახური. ნანიკოსაც არ მიეცა. კი, არ ხონდა საშუალება. მე ვიყავი ხოლმე, მე ვიყავი. ეხა რო დაჭირდა. ეხა რო დაჭირდა ტაფების და ყვავების ისეთი ნაკრები, რომელიც მის კულინარიულ შესაძლებლობებს შეესაბამება, ამას ვერ შევწუდი ჯერთა.
ამის მოძიების აუ როგორ მესმის შენ აი ბოლომდე სული ხორცამდე შენ თავარკი ხო მე მიშას იმესმის და კარგია რაღაცა საერთო ხაზებში ხო ჭორო შენ რეცხავ იმიტომ რომ მე ფრჩილები გავიკეთე ერთი სამი დღე ბუზა ანუ შენ რეცხავ ალაგებს ერთი წუთი მე არა სახს არ ვალაგებ მაგრამ არა ხო შენ რომ ეს სასურთი დაიჭირო აღიარება გამომდის ხო აქედან შეიძლება გავიდე და ვიღაცებმა დამძინო აღენახე ეს ჭურჭელს რეცხავს სამ დღეში ერთხელ ფრჩილებს იკეთებს და მე სამი დღე ხა ჭურჭელს ვერ გავრეცხავ და რანაირად უნდა გამოვიდეს გამოდის ხო და მანქანა კი ბატონო ის მანქანა მუშაობს მაგრამ მე მანქანით გაკეთებ გარეცხილი ჭურჭელი ისე ძალიან არ მომწონს და მე მეორეჯერ უნდა გადავლება და რაღაცა და ასე რომ გარკვეული თვალსაზრისით დასჯილი ვარ მოიცა საჯელი მომწონს მაგრამ სახლის საქმეებს ინაწილებთ კი არა და გააქვთ გაყოფილი რომ ეს ქალის საქმეა მაინდა-მაინც და ეს კაცი არაფერი მსგავსი არ არის გაყოფილი ყველაფერი არის თანაბრად ეს შენ უნდა გააკეთო და ის მე უნდა გავაკეთო და რაღაც ისე რომ ავტომატურად ბალანსდება ყველაფერი კი არა ნუ ეხლა ჩემს კარადას ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დაალაგებს ისე როგორც მე მინდა რომ დავალე იმიტომ რომ ისე დაალაგებს რომ ვერ მიხვდები მე სადაა უნდა ვიჩვენო ზუსტად ერთი წელია ამ პრობლემის წინაშე დავდეკით იქამდე დედა ჩემი იყო ყველაფერი სახში და ეხა ეტყობა ბოლომდე ჩემი არ მოწოს არა ნუ ხო მე და ეთერი როცა სხვათაშორის ეს ძალიან იშვიათი მომენტია როდესაც სიძე და სიდედრი ერთად სამზარეულოში როცა არიან იქ ყოველთვის არის უპირატესობა და ეთერი დამითმო ეს უპირატესობა და იყო ხოლმე ჩემი თანხმობა სულ შეფი იყო ჩემი ეს გააკეთე ვეუბნები იმ სამზე ისიც აკეთებდა და ჩვენ ძალიან კარგად ვამბობთ როცა ოკუპირებული აქვს სამზარეულო დედას და ქმარს ამ დროს შენ აუცილებლად როგორ ვაწყობს ფანტასტიკურად აწყობს ოღონდ ალაგება ამის საქმე არა მე ხა წავედი თქვენ აალაგეთ თითქოს ეს ბოლო ერთი წელია მე ხა წავედი უნდა დავისვენო და ხო თქვენ აალაგეთ ასე გააგრძელე ამ თქვენ რაღაცა იდილიაში გაჩნდა ნუშა არის მათი შვილიშვილი რომელიც ზედამთვარე ამოგდით ხო ორივეს რა შეცვალა ხო რა შეცვალა თქვენში რა შეცვალა ჩვენში არაფერი ჩვენში შეცვალა ის რომ შუაში წევს არა გავსულევდი მე მგონი ცოტა გავსულევდი ნუშა არის მათი შვილიშვილი მარიამის შვილი მარიამი ძალიან ბრაზობს და სუმეონება როგორ არ გცხვენია იმიტომ რომ გავსულე არა თუ რამე საშავებდნენ ჩემი შვილები მარიამი და ანდრია ზოგადად რაღაცნაირი წესიერი იყვნენ აი ძალიან რასაც ვეტყოდი იმას აკეთებდნენ ნუ დედაჩემს ის ყავდა ეტყობა ხო და საჯარისო იმას და ეს ელენე აი თავზე ხო გვაზის ორივეს და მე ყველაფერს ესე უყურებ მეც ნიერი გადმოანგრია მიხარია ყველა და მარიამი საწყალი არაფერს არ აშავებდა მაგრამ თუ მე ჩავთვლიდი რომ ის ფიქრობს რაღაცაზე არა თუ დააშვა ფიქრობს უკვე წარბი აწეული მქონდა აუ ძალიან მაგარი ესე იგი ამბოლო დროშა მართლა თავზე გვაქვს და ხანდახან ამომიყვანს ხოლმე დაში და ეხა მე ვთქვი გაგაგდებ ამ სახლიდან ეს ჩემი სახლია შენ აქედან ვერ გამაგდებ ხო და ეხა მაგარი რამე ვისწავლე მაგასთან დაკავშირებით ოდნა ვაშოშმინებ რა სკოლა ხო დაეწყო სკოლა დაიწყო ონლაინ ასაკის არის ახლა 6-ის არის სუპატარა ხო და ისეთი რომ აი მოწყობილ ინტერნეტი ყველაფერი ამ სახლში რომ ისე იყოს კარგად არის ანდრიას ოთახი ჩვენ იმის და იქ აქ ცალკე თავის კომპიუტერი ანდრიასაც შეუთანხმეთ რომ შენ ოთახში ექნება სწავლა და რაღაცა და რომ დაჯდა იქ მე გამოვიარე და რაღაცაზე ისე უთხარი რა და ესე მითხრა ჩუმად მოიცადე სკოლაში გავიგე და მეუბნები ეხა მოვალ და რასაც შენ მე მიკეთებ ამას გავაკეთებ ეხა სკოლაში და ესე რომ მე ხო ეწება და არ გინდა და რაღაცა და ოდნავ დავაბალანსე ოდნავ კი რას ამბობ ოდნავ დავაბალანსე ესე იგი ნუშასთან ისწავლეს ურთიერთობა სტრატეგია არსებობს უკვე როგორ მოუგოთ როგორ მაგრამ ნუ მაგის მოგება წარმოუდგენელია ეს დროებით იქნება მიხვდება ეს ახლა კი რაღაცას მოძებნის ეხლა სკოლაში კიდია ჩვეულებრივი ხო შეიძლება მისთვის ყველაფერი ამიტომაც ნუშა თუ გვისმენებდა ელენ ნუშა ხო აქტუალურად გეუბნე ამას ისე კი არ ვიძახი რომ აი ეს კედლებზე ადის არ გენანებათ კედლები რა რთული კითხვა დავსვი ან ის რაც თქვა არა ადის კი არაფერია ჭუჭყიანდება მაგრამ ის როგორ შეიძლება იმას რამე არა რა უნდა უთხრა აი იმას რა უნდა უთხრა რატო უნდა უთხრა ანდრიას რას ეუბნებოდი უსლაპარაკო მარიამი კაი წარწევდი ანდრია რომელიც ასევე ძალიან მოწესრიგებული ახალგაზრდა ორივე წარბი ისიც ამას რაც ყველაფრის უფლება აქვს და მე მარიამი მოტრიალდება და გვეუბნება ხოლმე თქვენი ნათქვამი ხო ყველაფრის უფლება აქვს და აკეთებს თავის ყველაფერს მაგაშია საქმე რის უფლებასაც მივცემთ მაგრამ აუ დედა ყავს და მამა ყავს იმისთვის რომ რამე აუგრძელოს მე რატომ უნდა აუგრძელო
ზოყარლები. ხო, მართლა. მე ვარ იმისთვის, რომ თუ კი რამე უნდა, ყველაფერი უნდა შეუსრულო. აი რა უნდა ხოლმე ყველაზე ყველაფერი, რა ვიცი, რა მომიტანე, გიждები ამ კითხვას არ არის? არა ინტერესებს. აი მაგალითად აივანზე გვაქვს რაღაცა ეს საქანელოსად რაღაცა გამოვარდებოდა ზედა იმას რა ქვია, რკინას შეახტებოდა ესე. აივანზე. კი და ძლივს აი რაღაც. და მე და შესევდგევარ თუ მაგრამ ეს ამზე ხარ რა მომიტანი არა, მაგალითად სადმე თუ ვარ წასული და რა უნდა ჩამოვიდეთ, მარიამს ეუბნება, რომ ხატი და მიშა ჩამოდიანო და იქ მივიდეთო, რაღაცა იქნება თუ მაგათო ჩამოდი. ანუ ესეც რაღაც თავის ის კი არა რომ რაღაცა უნდა, უბრალოდ რომ აი ასე უკვე ნორმა. მოკლედ ესე იგი 20 წელი და რაღაცა ახლაც გიციმციმებს თვალები, რაც მე ძალიან მახარებს და სულ მინდა რომ ყველა წყვილს მნიშვნელობა არ აქვს 1 წელიანი ერთად 20 თუ 30, რომ აი ასე აღტკინებით ყვებოდნენ თავის ეს ოჯახის ამბებს. საინტერესო უნდა იყო. ყველა შემთხვევაში უნდა გააკეთო ისე რომ იყო საინტერესო. როგორც კი აი პრობლემა ის ამაკი გააკეთეს ეს პრობლემა და ამაზე უნდა იმას გამარა. თუ მე საინტერესო აღარ ხდები, თუ ადრე გეძინება თუ ეს აღარ გაინტერესებს, თუ იქ აღარ გინდა და რაღაცა, ну, მაშინ, მაგრამ მე როც უნდა გიწყობდეს ახლა ხელს ხო? მე ხო ეხა რო ეთყვი ახლა რომ აი იქ ხوار წავიდეთ, აქ ხوار და მორჩა ეგრევე. მე კარებს. შეპედაპირ კარებს. თქვენზე არ მიკითხავს. აჰა, ჩვენ დაგჭა სულ რამდენიმე წუთი. მაშინ მუცებ. ჩვენც იგივე. ძალიან გამიხარდა თქვენი ამბავი. მართლა გულწრფელად, იმიტომ რომ ნანიკო იყო ჩემი თაობის ცოტა პატარაა, მაგრამ ჩემი თაობის აი გამორჩეული, მართლა განსაკუთრებულად ლამაზი და რაღაცა სტილში ყოველთვის და ხო და ანუ ეს ამბავი ძალიან გამიხარდა და არაჩვეულებრივი წყვილი ხართ. ხალხი ეს პირველად ნახეთ და რაღაცა ორი სიტყვით მითხარით, როგორ მოხდა ეს ამბავი. არაჩვეულებრივი გოგო, ანანიკო მინდა თქვა. ეგ ვიცი. რასაც ვეუბნები, ყველაფერს მიჯერებ. მართლა. ეს ძალიან უყვარხარ. ამას იმიტომ რომ ძალიან მსგავსია ჩვენი ხედვა. ეს არის თავი. არა მარტო, აი რაღაცა ფასეულობები, რაც თქვენ საუბრობდით, აი ჩვენთანაც რაღაცა ესეა გადანაწილებული. არ არსებობს კაცის საქმე, ქალის საქმე. ხო, მაგრამ მაინც მენეჯმენტი ნანიკოს აბარია, იმ ჭურჭლის მაგალითად დაალაგება რაღაცები, ეს იმიტომ არა რომ მემეზარება. ეს იმიტომ რომ თვითონ აიღო ეს პასუხისმგებლობა და მეც არ შევეწინა. მე მაქვს მენეჯმენტი და ვეუბნები რომ ეხა დღეს შენ უნდა გააკეთო. ხო, ეგეც ნაწილია პრინციპში, მაგრამ თვითონ ასრულებს ყველაფერს შემინანი. აი სულ დაგვრჩა 2 წუთი. ასაკმა რა მოიტანა თქვენთვის? ის რაც ნანიკო აღმოაჩინეთ. რა მოიტანა, იცი? ხო. აი რაღაცნაირი გავრცელებული ფრაზა, რომელიც ძალიან მებანაურებოდა ყოველთვის, რომ გული არ ბერდებოდა რა. მართლა ასეა. არ ბერდებოდა. ისე არ მსიამოვნოს, აი ძალიან მარიამის მეგობრებთან მაგალითად და აი ცოტა თქვენობით და ქალბატონო და თქვენობით მკლავს, მცელავს. ხო, აი ეს მეტი არაფერი. ისე გეტყვი რომ ბებიაჩები 91 წლის იყო, ეწეოდა ცუდი, ახლა ამას იმიტომ არ ვიძახი რომ მისაბაძია. და გეგმავდა ხმელთაშუა ზღვაზე კრუიზით წასვლას. ანუ ასაკი არ არსებობს აქ. არსებობს მარტო ფილოლოგია. კი, მაგრამ აი იგივე აი მოგზაურობაზე ადრე ჩამოდიოდი ხოლმე ორშაბათს დილით 6 საათზე და 9 საათზე შემეძლო რომ წავსულიყავი და იქ რაღაცა ის ეხა აღარ მოყვება სხეული. არა, ეხა წავალ. ოღონდ მირჩევნია 3 დღე ვიყო. ბოლომდე ისე კომფორტულად ვიყო როგორც მინდა და შაბათ ჩამოვიდე რომ კიდე დავისვენო რომ ორშაბათს უკვე თუმცა ეგ არ უკვე არჩევანი, მაგრამ უარს არც იმ ვარიანტზე არ იტყვი. ამ არაფერი არ. ეხა რაღაცა დასაგეგმი და დღეები უნდა რომ გაზარდოს და იმით მოლაპარაკოს. ცოტა რაღაც სხვა არაფერი. სხეული ბერდება. ეხლა სხეული ბერდება, მაგრამ მაინც კარგია. მე ზუსტად იმდენი ხარ მეთქი, შენ მეთქი, რამდენსაც მე რო გიყურებ და უგზნობ მეთქი და ეხლა ნაოჭი ექნება, ეს ნაოჭი მე უნდა დავინახო, სხვა თუ დაინახო, არა მნიშვნელოვანი ეხლა სხვა რო ხედავს. ახან ჩვენ თვითონ არ მოგწონს ეს ნაოჭები, იმიტომ კი არა რომ სხვები გვიყურებენ და აღიქვან, აი მე თვითონ არ მაყოფილებს რაღაცები, მაგრამ იარფშუაში არ არის, შენ თვითონ რაც არ გმე, შენი ჩვენია. მე შენთვის ვიყო საინტერესო, მე მინდა რომ უკეთ გამოვიყურო. კარს რომ გამოიკეტაო, უნდა იყოს ზუსტად იმდენი წლის და ისეთივე როგორიც იყავი მაშინ როცა გნახე და თანარჩენი ხა ვერაფერს როგორ გავაკეთებ?
მოკლედ დასრულდა. ეს სიმღერა იცი? რა? არ არის საჭირო რაღაცაში. მოკლედ ჩვენი გადაცემა დასრულდა, მე მგონი კარგ დროს დასრულდა, თორე სადღაც არ არის. ხუმრობ, მოკლედ ლამაზი ოჯახი ყავდა სტუმრად, რომელსაც ეს ის ისტორია პანდემიამ ცოტა ყველაფერი ერთდროულად თავდება მიშა. საინფორმაციო დრო დადგა ჩვენს ეთერში საინფორმაციო შემდეგ ჩვენ ცოტას ვიჭორავთ თქვენზე, იმიტომ რომ ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვეთ პირადად ჩემზე დარწმუნებულია. ჩვენ მოგისმენთ. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით თქვენ მადლობა. ძალიან მიხარია რომ გაგიცანთ. დიდი მადლობა. მე ძალიან ნანიკოს მეუღლე. მეც მაგიცაგულა. პანდემიის მერე გიტარა და ჩქარიტაში გიტარა და მალე მადლობა. აუცილებლად აბარა. რაც დავიკელით ახლა უნდა. ერთად. რეკლამის შემდეგ მე და ლევანი დავბრუნდებით უკვე და ვისაუბრებთ ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმრებზე დროებით.